ფილოსოფოსი, ფსიქოლოგი, მუსიკოსი, რუსთველოლოგი, მწერალი ლევან რაბიშვილი. ბატონო ლევან, მოგძანდით. ბატონო ლევან, თემა გამოჩენამ ჩვენთან ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია, ისეთ თემებზე დაიწყეთ საუბარი. დაგპირდით და აგერჩემთ ახართ სტუდიაში. სიზმრების თუ გჯერათ? სიზმრები შეიძლება გჯეროდეს იმისი, რაც არ არსებობს, მაგრამ სიზმრები ხო არსებობს. სიზმრები გჯერა, რა თქმა უნდა. ძველი ინდიელები ამბობდნენ, რომ მხოლოდ სიზმარში მოდის ადამიანთან სიბრძნე და რეალურად ეხლა თანამედროვე ფსიქოლოგია, აი ფროიდის სიზმრების კვლევით დაიწყო და სიზმრები არის რეალური საშუალება იმისი, რომ ჩვენ გავიგოთ რა აწუხებს ჩვენს ქვეცნობიერს. სიზმრების ანალიზით ჩვენ შეგვიძლია უკეთესად უფრო ღრმად ჩავიხედოთ ჩვენს თავში, რაც იძლევა სიბრძნეს. თუ ჩვენ დაუგდებთ სიზმარს ყურს, ამით რა? არსებობს ერთი იოგა, გაცნობიერებული სიზმრების იოგა, რომელიც სხვათაშორის ეხლა ამერიკაში ვისკონსინის უნივერსიტეტში, თუ არ ვხსები, არის ესეთი მეცნიერი სტივენ ლაბერჟი, რომელმაც აი ამ ზუსტ ტიბეტელი ლამების და ბერების დახმარებითაც და სხვა უამრავი ათასობით ადამიანის დახმარებით დაიწყო სიზმრების კვლევა, ანუ გაცნობიერებული სიზმრის კვლევა. როგორ შეიძლება გაცნობიერებული სიზმარი არის, როდესაც შენ სიზმარში აცნობიერებ, რომ სიზმარში ხარ და იწყებ. მე მქონია ხშირად. ხო, მაგრამ ეს სპონტანურად მეც მქონია. მაგრამ არიან ადამიანები, რომელსაც აი ეს იოგა, მაგალითად ტიბეტური იოგა, გაცნობიერებული სიზმრების იძლევა ამის საშუალებას, რომ ისწავლო, როგორ უნდა გაიღვიძო სიზმარში და გააცნობიერო, რომ სიზმარში ხარ. ამისთვის სპეციალური ტექნიკა არსებობს და როდესაც ამას აკეთებ, შენ უკვე გეძლევა იმის საშუალება, რომ სიზმარში შენ მართო სიზმარი. მაგრამ ის, რაც სიზმარში მოხდება, ანუ რასაც მოვახდეთ ჩვენ, რეალურ ცხოვრებასთან კავშირი ექნება? რა თქმა უნდა, ეს არის, აი რატო არის ეს იოგა? იოგა საერთოდ არის შეერთების, ანუ ღმერთთან შეერთების გზა, ხო? ესეთი გაგება აქვს ამ სიტყვას. და რატომ არის გაცნობიერებული სიზმრების იოგა? იმიტომ რომ ამითი ხდება, ანუ ტიბეტელები ამბობენ, რაც გემართება სიზმარში, ის გემართება სიკვდილის შემდეგაც. იმიტომ რომ სიზმარში ჩვენ ამას ვეძახით ტრამვებს და შტაბეშტილებს, ხო, რასაც სიზმარში ვხედავთ. აი ტიბეტელები ამას ეძახიან კარმიულ ნაკვალებს. ანუ ეს არის შტაბეშტილებები, ანუ კარმა არის ის ყველაფერი, რაც ჩვენ დაგვიგროვდა, ის შტაბეშტილებები, რაც დაგვიგროვდა. ფლოპ ამ ტექნიკას თავად თქვენ? მე ფლოპ უნდა არასრულ ყოფილად. რა სიკეთე შეუძლია მოიტანოს ამ ყველაფერმა? პირველ რიგში განთავისუფლდე ამ ტანჯველი შტაბეშტილებებისგან, რომელიც ყველა ადამიანს აქვს, და მეორე, ამისგან განთავისუფლება ზუსტად ნიშნავს და იმას, რომ ანუ ადამიანის პრობლემა რა არის? ის, რომ ის არ არის ცნობიერი არსება, მას მართავს რაღაც ქვეცნობიერი იმპულსები და ის ფაქტიურად ბრმა არის, იმიტომ რომ რაღაცა მოვა, რაღაცა განწყობა და რაღაცას აკეთებ, როცა არ იცი რატო აკეთებ, რატო უცებ ბრაზდები, უცებს უთხასიათზე ხარ ან პირიქით. ანუ ადამიანი არ არის საკუთარი თავის მფლობი, ვერაცნობიერებს. და სიზმრების გაცნობიერება ერთ-ერთი საუკეთესო გზაა იმისთვის, ადამიანი გახდეს, აკონტროლებდეს თავის თავს. ტიბეტელები ამბობენ, რომ თუ სიზმარს აკონტროლებ, შენ სიკვდილის შემდეგ აკონტროლებ შენ იმას, თუ სად წახვალ, დაბრუნდები ამ ცხოვრებაში. ქრისტე სად არის ამ დროს? არ ვიცი, ქრისტე სად არის ამ დროს. იცით რა არის? ჩვენ უნდა შევეგუოთ იმ ფაქტს, მე მგონი, რომ სოფლიოში არსებობს უამრავი წარმოდგენა, უამრავი კოსმოგონია, და ის, ვთქვათ, ქრისტიანული წარმოდგენა არ არის ერთადერთი. აი მაგალითად, ჩვენ გვაქვს სამოთხე და ჯოჯოხეთი, ხო? ვთქვათ, არსებობს ეგვიპტური მკვდართა წიგნი, რომელშიც აბსოლუტურად სხვა კოსმოგონია არის. ტიბეტურ მკვდართა წიგშიც აბსოლუტურად, ანუ წარმოდგენა სამყაროზე სხვა არის. მაგალითად, ტიბეტელები და ინდოელები 6 სამყაროს აღწერენ, სადაც ადამიანი შეიძლება მოხვდეს სიკვდილის შემდეგ. ჭეშმარიტება სად არის? ჭეშმარიტება არის, აი მე ძალიან მომწონს ბუდას გამოთქმა. ბუდა ამბობს ეს რაღაცას: ჭეშმარიტება არის ის, რაც მუშაობს. თუ მე რაღაცას ვაკეთებ და ის შედეგს არ იძლევა, ის არ არის ჭეშმარიტება. არ არის ჭეშმარიტება. თუ გვინდა გავიგოთ რა, სად არის ჭეშმარიტება, ამისთვის შეგვიძლია დავიხმაროთ მეცნიერება, რომელიც ადამიანის უდიდესი იარაღია, იმიტომ რომ მეცნიერებას აქვს ექსპერიმენტული მეთოდი, რომლითაც დასტურდება. მე ძალიან ხშირად წერ Facebook-ზე სტატუსებს და ამას ვაკეთებ 4-დან 5 საათამდე ღამე. ჩამეძინება, მიღვიძება, თემა მეძლევა და ვწერ. რა შეიძლება ეს იყოს? აი ესეთი დაკვირვება არსებობს, რომ მეცნიერები და ხელოვანებიც
იმითი კი არ აღწევენ, თქვა რაღაც გენიალური იდეა, მაშინ კი არ მოსდის, როცა ბევრს მუშაობენ ამაზე. არამედ როცა ისვენებენ, ან როცა ძინავთ, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ გძინავს, ტვინი ამუშავებს იმ ინფორმაციას, რომელზეც ჩვენ ფიქრობთ. ჩემ და გასაკვირად, ჩემ სტატუსებს აქვს 100 გაზიარება, ძალიან ბევრი მოწონება და ყველაზე აღსანიშნავი რა არის? პირადში მწერენ, რომ ჩემზე დაწერე? არავიზე არ დავწერე. დავწერე. ისიც რა, ჩვენ ყველანი ხო სინამდვილეში იმ ილუზიაში ვიმყოფებით, რომ ძალიან განსხვავდებით ერთმანეთისგან და განსაკუთრებული ვართ ეს ჩვენი ეგოს. ხო, არა, მე არა ვარ განსაკუთრებული, ჩვენი ადამიანები. არა, მე რატო ამბობ, ისიც რო თავის თავზე იღებენ, იმიტომ თქვენ რასაც წერთ, ისიც თუ ნამდვილია, ის ბევრ ადამიანს ეხება. ამაშია საქმე. აი, როდესაც საუბრობთ აი თუნდაც ამ გაცნობიერებულ სიზმრებზე, რომელიც ძველ ტრადიციებშიც არის და მეცნიერებაც მუშაობს ამაზე და ვსვამთ კითხვას, რა არის ჭეშმარიტება, ხო? ჩვენ შეგვიძლია დღეს გვაქვს უკვე იმის შესაძლებლობა, რომ ვთქვათ, რა არის ის საერთო, რაც აქვს უძველეს, ვთქვათ, რელიგიურ წარმოდგენებს და თანამედროვე მეცნიერებას. და მე აქ რომ მოვდიოდი, ახლა ამოვიწერე ხუთი ვეშაპი დავარქვი ამას, რაზეც დგას დღესდღეობით უკვე თანამედროვე მეცნიერებას. ეს ვეშაპი რატო და? ანუ რუსულიდან წამოვიღე, კალკი, ანუ პიაცკიტოვ რა, ანუ ხუთი რაღაცა. მო შევცვალოთ. ხო, კარგი. სხვა რამე დავარქვათ. ხუთი, რა ვქვია, დედაბოძია. და პირველი არის ის ზუსტად ახლა რაც თქვი, ის რომ უძველესი რელიგიური უფრო უმეტესად აღმოსავლური წარმოდგენების მიხედვით სამყარო არის ერთი მთლიანობა და დღეს კვანტური ფიზიკა ამას ამბობს, რომ ჩვენ რომ სამყარო არის ერთი ენერგიის ტალღა. ეს არის უმთავრესი იდეა უძველესი ყველა დიდი რელიგიის, რომ სამყარო არის ერთი მთლიანობა. ჩვენ გვეჩვენება, რომ ეს ტახტი სხვა არის, მე სხვა ვარ, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ ერთი ენერგეტიკული ტალღა ვართ. აი თქვათ, აი აქ ვარ მე. აი აქ არის ეს ტახტი. და მე მგონია, რომ მე მარტო ვარ, ცალკე ვარ, ამას გონია. მაგრამ სინამდვილეში არსებობს ერთი ველი, რომელიც ჩვენ გვაერთიანებს, მაგრამ ჩვენ ამას კვალიფიკაციას ვხედავთ. მეორე, ადამიანი არის სამყაროს განუყოფელი ნაწილი და ამდენად, ნუ სამყარო და ღმერთი ამ შემთხვევაში ერთია. სამყაროდან გამოდის ღმერთი, ასე ვთქვათ, ღმერთი არამატერიალურია და მის ცენტრშია და ეს მატერიალური სამყარო მის ირგვლივ მისგან გამოდის და მისით სულგმულობს. და რახან სამყარო, აი რუსთაველს აქვს, რომ ღმერთი კეთილია და სხვა მეორე ღმერთი არ არსებობს. იგივეს ამბობს, თქვათ, ადვაიტას ფილოსოფია, ინდური ადვაიტა მეორეს გარეშე. ანუ ის რომ სამყაროს აქვს ერთი საწყისი და სხვა არ შეიძლება კონდეს. ანუ ეს არის, ანუ ორი წარმოდგენა არსებობს სოფლიო რელიგიებს შორის. ეს არის დუალისტური, რომელიც ამბობს ორი საწყისი არსებობს და ეს რელიგიები, ნუ აღარ არის აქტუალური ფაქტიურად, იმიტომ რომ თანამედროვე მეცნიერება უკვე ამას ახაბეღა ვერ ამტკიცებს, თუ ასე ამ კუთხითაც თუ შევხედოთ. და ანუ მოკლედ ეს მეორე, აი ეს დედაბოძი არის ის, რომ სამყარო ნაწილია განუყოფელი ადამიანი და ამდენად ადამიანი არის ღვთაებრივი წარმოშობის და ის ბუნებით არის კარგი. ჩვენთან მაგალითად გავრცელებულია რელიგია, რომელსაც ჩვენ ვიღებთ კითხვების გარეშე და მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის სწორი. აი მაგალითად ისე ბუდას დავესესხები, ნუ მე არ ვარ ახლა, მე არ ვარ ბუდისტი, არა ქრისტე არა ვარ, უბრალოდ მე ყველაფრიდან ვიღებ იმას და რაც ჩემთვის საინტერესოა და ვაანალიზებ. ღმერთმა შექმნა ადამიანი. ხო, და ანუ ხო და ეს ბუდას რახან ვახსენებ, მე ამ დროს შემიძლია სულ სხვა ვიღაც ვახსენო, არა აქვს მნიშვნელობა. ბუდა ამბობს, რომ ეჭვი შეიტანე ყველაფერში, იმაშიც კი რომ ეჭვი უნდა შეიტანო ყველაფერში, რადგან აი ზუსტად ის ეჭვის შეტანა არის ჩემი განვითარების საწინდარი, იმიტომ რომ მე თუ ბრმათ ვიღებ გარე და რაღაცას. მე კი არ ვითარდები. მე პირიქით ჩემი განვითარება შეშდება ერთ ადგილას, იმიტომ რომ განვითარება არის გამოცდილება. ერთადერთი განვითარება არის გამოცდილება და გამოცდილება ნიშნავს, რომ მე ჩართული ვარ იმ პროცესში, რასაც ვეხები და რასაც ვაცნობიერებ, იმ პროცესში ჩართული ვარ გონებით, გულით, სხეულით და იმ ხოლო ყველაფრით, ყველა ჩემი რეცეპტორი და აი ამ შემთხვევაში ხდება ის ჩემი გამოცდილება, თორე ბრმად მიღებული ცოდნა არ არის გამოცდილება. არა, გასაგებია, მაგრამ დაეჭვებული ადამიანის, მე მუშაობ ადამიანებთან და
ძალიან ბევრს მუშაობ, დაკვირვებას ვაწარმოებ და მუშაობ წიგზე, ყველა დაეჭვებული ადამიანი დაიღუპა. არა, აკე, ამეჭვზე არ არის, ეჭვიანობაზე არ არის საუბარი. არა, დაეჭვებულმა. აი, რას გულისხმობ, აი, ყველაფერში, ყველა არსებობენ ადამიანები ნებისმიერ საკითხში ეპარებათ ეჭვი. არა, იცით რა არის ეჭვი? არის ორნაირი სახის ეჭვი, არის გონივრული. აი, ეგ მინდა, გონივრული ეჭვი. გონივრული ეჭვი არის აზროვნების საფუძველი. არსებობს კიდე ფსიქიკური ეჭვი, ანუ როგორც ფსიქოლოგიური მოვლენა, ოდესაც ადამიანი არის ეჭვიანი, ანუ მასში არის რაღაცა. დაავადებული ეჭვი. ეს უკვე რა თქმა უნდა, ავადმყოფობა, მაგრამ ის ჯანსაღი ეჭვი არის აუცილებელი განვითარებისთვის. აი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანი არის სამყაროს ნაწილი და ანუ მისი წარმოშობა არის ღვთაებრივი და ჰარმონიული და კეთილი, იმიტომ რომ აი ვთქვათ იუდაისტური რელიგიები ამბობენ, რომ ადამიანი არის დაწყევლილი 3-4-დან გამოგდებული, რომ ვთქვათ ის არის ისე დაწყევლილი, რომ ვერც კი გამოასწორებს ამას და რომ ის არის დაცემული და თავისი არსით ცოდვილი, ანუ ცუდი. და ეს რას ნიშნავს ფსიქოლოგიის ენაზე? აი, ერთ კონკრეტულ ფორმულამდე რომ დავიყვანოთ, ყველა არსებული ფსიქოლოგიური და ფსიქიატრიული ფსიქიკური პრობლემის არსი ეს არის მე ვარ ცუდი. რაც კი არსებობს დაავადება ფსიქოლოგიური, ეს ყველაფერი დაიყვანებ და ძირი ამისი არის მე ვარ ცუდი. ანუ რაღაცა ბავშვობაში მიღებული აი ეს ინფორმაცია, რომ რატომღაც ადა ბავშვმა ჩათვალა რომ ცუდი ვარ, იმის გამო რომ უთხრეს რომ აი შენ ესე ამას არაკეთებ და ასე შემდეგ. ანუ რისი თქმა მინდა? ანუ აი ეს რომ არსებობს რელიგიები, რომლებიც ადამიანს ეუბნებიან შენ ხარ ცუდი, ეს არის ადამიანის ფსიქიკის დამაავადებელი რელიგიები. ანუ ესეთი რელიგიები არ უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ დღევანდელი მეცნიერება, ფსიქოლოგია ამბობს რომ ეს არის ავადმყოფობის საწინდარი. კარგით, მაშინ იმ ადამიანს რა უყოთ, როგონია კარგია, სასწაულია, პირველია და აი ამის სხვათვის ეს არის ნარცისიზმი და ნარცისიზმის უკან დგას არასრულფასოვნების კომპლექსი ყოველთვის და არასრულფასოვნების კომპლექსი ისევ მიდის ამასთან, მე ვარ ცუდი. ეს იგივე ერთი ფორმულა მუშაობს ადამიანის ფსიქიკა ერთი სქემით მუშაობს. თქვენ არ ხართ ცოდვილი? ცოდვილი მე არა ვარ. იმიტომ მე არ ვიცი რა არის ცოდვა. ანუ უცოდვა. ეს ცოდვა არის ჩვენი კულტურის ცნება. სოფლიოში არის მრავალი რელიგია და მრავალნაირი წარმოდგენა და არსებობს რელიგიები, სადაც საერთოდ არ არის ეს ცნება, ცოდვა. და ვინც არ არის, არა, ვისაც არა აქვს ეს ცნება, ცოდვილი, ცოდვა, ის ვერ იქნება ცოდვილი. მესამე დედაბოძი მითხარი. ანუ არის ესეთი წარმოდგენა, ყველაფერი რისიც ეშინია ადამიანს, ანუ ისე ბუდას დავესესხები, ყველა დემონი შენშია. ძალიან ბევრს ესესხები. არა უშავს რა პრობლემაა და რა პრობლემა? რა პრობლემაა? არა, ჩემთან არაფერი. რამე პრობლემაა? არა, ძმაო. მითხარი. ყველა დემონი შენშია, ეს ნიშნავს რომ აი ესეც დაადასტურა თანამედროვე ფსიქოლოგიამ, რომ ყველაფერი რაც ჩვენს ირგვლივ შემიძლია იგივე რუსთაველს დავესესხო, თავისისაც ცნობისაგან ჩავარდების კაცი ჭირსა. ანუ რუსთაველიც იგივეს ამბობს. ფსიქოლოგია ადასტურებს, რომ ყველაფერი, რისი ჩვენ გვეშინია, ეს არის ჩვენში არსებული შინაგანი შიშების განსხეულება რეალურ ცხოვრებაში. ანუ მე რისი თქმა მინდა, რომ არსებობს რაღაცეები, ანუ რაღაც წერტილები, სადაც უძველესი რელიგიური და რაღაც ესეთი ფილოსოფიური წარმოდგენები და თანამედროვე მეცნიერება ერთმანეთს ხვდებიან. და მეოთხეზე გადავალ ახლა. მეოთხე დედაბოძი ის არის, რომ ადამიანის სულიერი ტრანსფორმაცია შესაძლებელია მხოლოდ აი იმ შინაგანი ძალიან ღრმა შიშებისთვის თვალის გასწორებით. მხოლოდ ის მიაღწევს თავისუფლებას, ვინც თვალს გაუსწორებს საკუთარ მონსტრებს, რომელიც მასშია. და ამას ამბობს ყველა უძველესი აღმოსავლური ტექსტი, მათ შორის რუსთაველიც. ჩვენ, როდესაც სიზმარში რაღაც საშინელებას ხვდებით, გამოღვიძებით ან მისგან გაქცევით ან მისი ცემით ან რაღაც ვერ გაურბივართ ამას. ერთადერთი შანსი იმისა, რომ მოვიშოროთ ეს შიში, არის ის, რომ მივიდეთ, ჩავხედოთ თვალებში და დაუმეგობრდეთ ამ შიშს. მეხუთე დედაბოძი. მეხუთე არის მთავარი. უამრავი უსერიოზულესი დიდი რელიგია ამბობს ესეთ რაღაცას, რომ ცნობიერება არის ერთადერთი, რაც არის არამატერიალური. რაც რჩება იმის შემდეგ, რაც ეს ხეული ნადგურდება და რომ ამ ცნობიერებას შეუძლია მატერიაზე ზემოქმედება.
დღეს უკვე გაჩნდა კვლევები და ძალიან სერიოზული კვლევები, რომლებიც ამბობენ, რომ ეს ზუსტადაც ესეა. ჩვენ შეგვიძლია რეალურად ჩვენი ფიქრის ძალით, რომელიც ემორჩილება რაღაცას, ანუ ჩვენ ცნობიერებას, ეს ცნობიერება ფიქრის მეშვეობით მოქმედებს უჯრედზე და უკვე ეს ცნობილი ფაქტია, რომ ამ ესეთი მეთოდით შეიძლება ყველანაირი დაავადებისგან განკურნება, თუ ადამიანმა სწორად და სერიოზულად იმუშავა. შეიძლება ოდესმე სიკვდილი დაამარცხოს ადამიანმა? მე მგონი კი, თუ უკვე არ დაამარცხა. ზა ჩვენ ხო არ ვიცით ყველა კვლევა, ჩვენ ხო არ გვაჩვენებდნენ ყველა კვლევას. მე უბრალოდ თეორიულად არ გამოვრიცხავ, რომ ეს უკვე მოხდა. ჩემი ციგნი თქვენგან საჩუქრად ახალი გამოსება. Don't judge ჯაჯო. Ну, გაკიცხავთ ჯაჯოს. დიდი მადლობა. სიყვარულით თამაში. გაიხარეთ უღრმე